ეს არის ახალი 6-ზე განმარგზობთ გამოშვებას ქართულიოც ნების საჩხერის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა ანა კობახიძეს შეხვედრა ჰქონდა სოფელ ცხომარეთის მოსახლეობასთან დეპუტატობის კანდიდატმა მძიმე სოციალურ პირობებში მცხოვრები ის ოჯახები მოინახულა რომლებსაც სახელმწიფო სოციალურად დაუცველი სტატუსი მოუხსნა სოფელი დაცლის პირას არის და აი ასეთ სოფელს უნდა მიეხედოს და მაღამთიანი სოფლების მოსახლეობის ეს სოციალურ ეკონომიკური პრობლემების მოგვარება ეს არის ერთ-ერთი თავარი პრიორიტეტი ამ ჩვენ სოფლის ასე ვთქვათ პროგრამაში რაც არის ჩვენი საარჩევნო პროგრამის მნიშვნელოვანი ნაწილი და რა თქმა უნდა ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აუცილებლად მე როგორც დეპუტატი პარლამენტის დონეზე აი ცხომარეთის და აი ამ მდგომარეობაში მყოფი სოფლების ამ პრობლემას აუცილებლად დავაყენებ